Shalva Tatukhashvili, 2005, 2012 წლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომელი. 2006 წელს ამავე დეპარტამენტის სპეცრაზმის ხელმძღვანელი. Პროკურატურის მონაცემებით 2006 წლის 12 იანვარს ეგრეთ წოდებული ნაფთლუღის სპეცოპერაციის განხორციელებისას კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა სამი ადამიანი განზრახ სიცოცხლეს გამოასალმეს. Ამ საქმეზე ბრალდება პროკურატურამ რამდენიმე ყოფილ მაღალჩინოსანს, მათ შორის დათა და ბაჩო ახალაიევს წაუყენა. Აღნიშნულ საქმეზე 2014 წლის 24 თებერვალს შალვა თათუხაშვილმა პროკურატურას ჩვენება მისცა, რომლის თანახმად